მწარებს. ვა საწუთრო ბოლოდ თავსა ასუდარებს, აზეწარებს. ყმა მივიდა საწოლს დაჯდა. ზოგჯერ ტირს და ზოგჯერ ბრმდების. მაგრა ახლავს გონებითა საყვარელს არ მოსწყდების. ვით მწვანილსა თრთვილისაგან პირსა ფერი მოაკლდების. ხედავთ ვარდსა უმზეობა როგორ ადრე დააჩნდების. გული კრულია კაცისა, ხარბი და გაუძღომელი. გული ჟამჟამად ყოველთა ჭირთა მთმო, ლხინთა მდომელი. გული ბრმა ურჩი ხედვისა, თვით ვერას ვერ გამზომელი. ვერცა ჰპატრონობს სიკვდილი, ვერცა პატრონი რომელი. რა გულსა უთხრა გულისა სიტყვანი საგულისონი, მან მარგალიტნი მოიხვნა მის მზისა სამეყვისონი, მის მზისა მკლავსა ნაბამნი, მათ კბილთა შესატყვისონი. პირი დასდვა და აკოცა ცრემლის დის, ვითა ბისონი. რა გათენდა შეეკაზმა ყმა გავიდა ადრე გარე. იტყვის ნეტარ მიჯნურობა არ დამაჩნდეს დამცავ ფარე. დათმობასა იაჯების გულსა შენ რა მოუგვარე. ცხენსა შეჯდა წამოვიდა ვაზირისა სახლსა მთვარე. ვაზირმა ნცნა გაეგება, ჩემსა მზეა ამოსრული, ამას თურე მახარებ და დღეს ნიშანი სიხარული. მიეგება თაყვანისსა ჰკადრა სრულსა ქება სრული, ხამლს სტუმარი სასურველი, მასპინძელი მხიარული. რა ჯალაბი გაიყარა ყმა ვაზირსა ეუბნების, ეტყვის შენი დამალული დარბაზს არა არ იქმნების. რაც აქ წადდეს საურაფი მეფე იქმს და შენ გეთნების. გაიგონე ჭირი ჩემი, მკურნე რაცა მეკურნების. მის ყმისა ცეცხლი მედების, წვა მჭირს მისი სამწველისა, მკლავს სურვილი და ვერ ნახვა ჩემისა სასურველისა. მას ჩემთვის სულნი არ შურდეს, შეზღვა ხამ შეუზღველისა, ხამ სიყვარული მოყვრისა, უხვისა უშურველისა. ოდეს წამოვე შევჰფიცე ფიცითა საშინელითა. კვლავ მოვალ გნახავ პირითა არ მტერთა საწუნელითა. შენსა მე ვეძებ ნათელსა, შენ ხარ გულითა ბნელითა. ჟამია ჩემგან წასვლისა, მით მწვავს ცეცხლითა ნელითა. ყოველსავე მართლად გითხრობ, არ სიტყვასა საკვეხნელსა. მიმელის და ვერ მივსრულვარ, ესე მიდებს ცეცხლსა ცხელსა. ვერ გაუტეხ ზენარსა, ვერ გავსწირავ ხელი ხელსა, რამცა სადა გაუმარჯდა კაცსა ფიცთა გამტეხელსა. რაც აქ ითხრა, ჩემს მაგიერ როსტანს კადრე. მიეც რასა. თავმან მისმან ფიცით გეტყვი, შენ ვაზირსა უსტას რასა. არ შემიპყრობს, არ დავდგები. თუ შემიპყრობს, მაქნევს რასა. მიშველე რა, გული ცეცხლვან არ დამიჭრას, არცას რასა. კვლავ პირმზე ეტყვის ვაზირსა, მე სიტყვა შევამცირეო, აწესე ჰკადრე მეფესა, შენ ვინ ვიდოდეს ვირეო, მეაჯე ამოდ გაშვება და თავი გაიგმირეო, 100,000 წითელი შენ ქრთამად შეიწირეო. ვაზირმან უთხრა სიცილით, ქრთამი შენ გქონდეს შენია, შენგან კმა ჩემად წყალობად რომ ეგ გზა გაგიჩენია. მაგას რა ვკადრებ მეფესა რაცა თქვენ გამსმენია. ვიცი უცილოთ ამავსებს. შოება არ საწყენია. თავმან მისმან მუნვე მომკლავს, ვეჭვ წამიც არ წამაროს. შენი ოქრო შენვე დაგრჩეს, მე გლახ მიწა მესამაროს. მომკალ კაცსა სიცოცხლისა სწორად რაცა მოეხმაროს. არ ითქმის და ვერცა ვიტყვი, რა გინდა ვინ მისაგმაროს. თუ მეფეცა გაგიშვებდეს, თვით ლაშქარნი რად მოღორდნენ, რად გაგიშვან, რად დაღონდნენ, ანუ მზესა რად მოშორდნენ? შენ წახვიდე, მტერნი ჩვენი დაგვთ ამამდენ გაგვისწორდნენ. ეგე ასრი არ იქმნებ ის, ვითა ჩიტნი არ გაქორდნენ. ყმა ტირდა ცრემლით უთხრა, ნეტარ ხელს რასა მხდიან? აწ ვითამცა უცნობასა გაუწყვეტლად ცრემლი მდიან, ჯობს წავიდე, არ გავტეხნე, კაცსა ფიცნი გამოსცდიან. ჭირნი მისგან უნახავნი, დია ვისმე გარდუხდიან. არ გამიშვებს, გავიპარვი. წავალ მათთა შეუგებლად. ვითამ ნუკევს, ეგრე დავრთო გული ცეცხლთა მოსადებლად. ვიცი, ჩემთვის არას გიზამს, თუ არ უნდი გასაძებლად. თქვი, რა გინდა წაგეკიდოს, თავი დადევ საწამებლად. ვაზირმან თქვა, შენი ცეცხლი მეცა ცეცხლად მომედების. ვეღარ ვუჭვრეტ ცრემლთა შენთა, სოფელიცა გაქარდების. ზოგჯერ თქმა სჯობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ვიტყვი, მოვკვდე. არ ამგამა ჩემი მზეცა თქვენ მოგხვდების. რა ვაზირმან ესე უთხრა, ადგა დარბაზს გაემართა. მეფე დახვდა შეკაზმული, პირი მზებრე წაღმართა. შეუშინდა საწყენლისა მოხსენება ვერ შემართა, დაყრით დადგა, იგონებდა არ საქმეთა საომართა. მეფემან ნახა ვაზირი დაღრეჩით დაღმოვნებული უბრძანა, რა გჭირს? რა იცი? რად მოხვე შეჭირვებული? მან კადრა, არა ვიციო, მართ ვარ თავისა ვებული, მართალ ხართ. მომკლათ რა გესმას ამბავი გაკვირვებული. ჩემი ჭმუნვა ჭირვას ჩემსა არცა მატს და არცა სდიდობს. მეშინიან თუცა შიშსა მოციქული არ დარიდობს. აწ ავთანდილ გეთხოვების, მოაჯეობს არ წამკიდობს, უმისყმისოდ სოფელსა და საწუთროსა მისთვის ფლიდობს. რაცა იცოდა ყველა იქ კადრა მოშიშრა დენითა, კვლავ მოახსენა, რამცა სცან სიტყვითა ესოდენითა, თუ რაგვარ მყოფი მინახავს, თუ რაგვარ ცრემლთა დენითა. მართალ ხართ, თუმცა რისხვანი ჩემთვის იანასდენითა. რა მეფემან მოისმინა, გაგულისდა, გაავცოფდა, ფერი ჰკრთა და გასაშიშრდა. შემხედველთა შეაშდობდა, შეუზახნა, რას თქვი შმაგო? მაგას სხვამცა ვინ მითხრობდა? ავსა კაცსა ურჩევნია, ავსამცა რას ადრე სცნობდა? კვლავ უბრძანა, თუმცა მისგან აწ არ ვიყავ მოგზავნილი, თავმან ჩემმან თავსა მოგკვეთ, არად უნდა ამას ცილი. წაუკუდექ ავი შმაგი, უმეცარი შლეგი წბილი, შაბაშ სიტყვა, შაბაშ კაცი, შაბაშ საქმე მისგან ქმნილი. დათრკა სკამნი შემოსტყორცნა, ჰკრნა კედელსა შეალეწა, დააცდუნნა, მაგრამ მისთვის ალმასა არ აძეწნა, ვით მიამბე წასვლა მისი, ვინ ალვისა მორჩი ხეწნა. ვაზირისა ცრემლმან ცხელმან ღაწვნი თეთრნი აახეწნა.. ვაზირმან გლახ გამორიდნა.